Çıta uprom sahalisin odazıra da vasılı, çemi gamısla, şegasın etrom, uretirsin, çemi gamı vatsadet, saprezidentu kandidatı, Georgi Mardulaşvili, umeliz me pikrofrom, zalyan girse uli. Birunu ba, ya gatçam utlu mizdade bitu sevips, istat gamur çam istat geni bu, dros ki deu gavagetek, patara akcentrom, eskatsiaris gamur çe uli, mitrom, aris, masaks, sahin zikvazorunu ba, saris, kaçı rumeliz, ara საკუთარ პოსტზე და საკუთარ პირობების გამოძიებაზე ფიქრობს ამეთ კაცი, რომელსაც შეუძლია გლობალურად იფიქროს სახელმწიფოზე, იფიქროს მის პერსპექტივაზე. ასეთ პიროვნებები მე იშვიათად შეხვედრია ცხოვრებაში, შეიძლება სულ 2-3 გავიხსენო და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ მოახერხეთ და მოხერხდა ჩვენ საზოგადოებაში ასეთი წარმატებული პიროვნების აღმოჩენა და გაცნობარია მისი თანხმობა იმაზე, რომ მან პრეზიდენტ საჩენებს შეყვაროს კენჩი. დიდი მადლობა. ეხლა დავალოდებით თქვენ შეკითხვებს.